დემეტრე ბერიძე, 6 წლის. სწავლობ მეექვსე საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმეა ფეხბურთი და თამაში. ფეხბურთში არ დავდივარ, მაგრამ მინდა შევიდე. ახლა ვთამაშობ მეგობრებთან ერთად. მე ვარ ძალიან კარგი მეკარე. ძალიან კარგად ვიგებ პენლებს. ჩემი საყვარელი ფეხბურთელია ჩაკვეტაძე. საყვარელი გუნდია დინამო ბათუმი. საქსი მაქვს ხვისა კვარაცხელიას ფორმა. მე მინდა მქონდეს ყვითელი ფორმა. უკან მინდა მეწეროს ორიანი და ბერიძე. საქართველო ნაკრებშიც ვითამაშებ ორი რომელით. საქსი ბურთი არ მაქვს, მაგრამ სოფელში მაქვს. მე მინდა მქონდეს ოთხი ბურთი. ერთი ეზოში ვითამაშებ, მესამეთი სახლში და მეოთხეს შევინახავ. მე მინდა ფეხბურთი ვითამაშო გურამ კასიასთან ერთად. იმიტომ მომწონს გურამ კასია გუნდის კაპიტანია. რომ გავიზრდები, მეც ვიქნები კაპიტანი. მე მიყვარს გოლების გატანაც. სულ გატანილი მაქვს 10 კარგი გოლი. ერთი გოლი გამომივიდა ყველაზე ლამაზი. სტანგას მოხტა და მერე ფეხზე მომხტა და შევარდა. მე რო გავიზრდები, მინდა გამოვიდე გიორგი მამარდაშვილი. ჩემი სკოლა იმიტომ მიყვარს, რომ მყავს კარგი კლასელები და კარგი მასწავლებელი. ჩემ კლასში ყველაზე მხიარულია სანდრო დავითაძე. ყველაზე ცელქია ანდრია დოლიძე. ყველაზე წკვიანია ემილი. ყველაზე მშვიდია დემეტრე ქარსარიშვილი. მე ვარ ყველაზე მეგობრული და სიმპათიური. ცოლს მომიყვან ვიქნები 30 წლის. შვილებს დავარქვევ სანდროს, ლუკას და ნიას. ჩემ ცოლ დავარქმევ მარის. ჩემი საყვარელი საგანია მათემატიკა. საყვარელი მასწავლებელია ლინდა ხონცრევარიძე. იმიტომ გვიყვარს გვეფერება და არ კვირის. გავიზრდები, მინდა გამოვიდე მასწავლებელი. ბავშვობაში მინდოდა გამოსულიყავი სპაიდერმენი. სახლში ვცხოვრობთ მე, დედა, მამა და ძმა. კიდევ მინდა მყავდეს ორი ძმა და ორი და. ჩემ ყოფის ცალს ჰქვია ანდრია. ის არის მშვიდი, ჭკრიალი და ბევრების მოსლელი. ნერვებს მისლის როცა ვთამაშობ, მაგრამ მაინც კარგი ბიჭია. ჩემი აზრით ანდრია რო გაიზრდება, გამოვა გემის კაპიტანი. მამიკო არის კეთილი, საქმიანი და მხიარული. დედიკო არის ლამაზი და საყვარელი. ძალიან მიყვარს დედიკოსა გაკეთებული სუპი. ჩემი ცოლი ყველაზე გემრიელად გააკეთებს ფაფას. მე ძალიან მიყვარს კითხვა. ჩემი საყვარელი წიგნია მათემატიკის წიგნი. საყვარელი სკაპარია კომბლე. მე მინდა ვიყო კომბლე, იმიტომ ექნება კარგი კომბალი. სადო სრული ძოხი რომ მქონდეს, შევძლებდი ფრენას. აქედან პირდაპირ გავფრინდებოდი სოფელში. წინა მონაწილემ დამიტოვა შეკითხვა, რომელი სუპერძალა მინდა რომ მქონდეს. მე მინდა მქონდეს ფრენის სუპერძალა. შემდეგ მონაწილეს უტოვებ ასეთ შეკითხვას, რომელია მისი საყვარელი თამაში. მაგალითად, ჩემი საყვარელი თამაშია გასესობანი. ბედნიერება არის, როცა ყველაფერი გაქვს. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.